ირანიდან ბალისტიკური რაკეტების გაშვების გამო ისრაელის ცენტრალურ და ჩრდილოეთ ნაწილებში, ასევე სამხრეთის ზოგიერთ რაიონში საჰაერო განგაშის სირენების ხმა ისმის. ინფორმაციას The Times of Israel-ი ავრცელებს. კიდევ ერთი დღე, კიდევ ერთი დაბომბვა ირანის მხრიდან. გავაგრძელებთ ჩვენი ხალხის დაცვას, აღნიშნულია ისრაელის თავდაცვის ძალების განცხადებაში. თავდაცვის ძალების ცნობით, ისრაელის საჰაერო თავდაცვა რაკეტების მოსაგერიებლად მუშაობს. ისრაელი და ირანი მეხუთე დღეა ერთმანეთის ტერიტორიების წინააღმდეგ დარტყმებს ახორციელებენ. ირანში საბრძოლო მოქმედებების დაწყებიდან სულ მცირე 224 ადამიანი დაიღუპა, ისრაელში კი 24. ახლო აღმოსავლეთში განვითარებულ მოვლენებს დიდი შვიდევლის ლიდერები ეხმაურებიან, საკითხს ეხმიანება თურქეთის პრეზიდენტიც. სინამდვილეში არ იცის რას აკეთებს. შესაძლოა მომავალში გააცნობიეროს თავისი შეცდომა, მაგრამ ვშიშობთ, რომ მაშინ უკვე გვიან იქნება. სინამდვილეში პალესტინელ ხალხსა და მათ მიწებზე თავდასხმა არ არის ინციდენტი, რომელიც შემოიფარგლება მხოლოდ იქ მყოფი რამდენიმე მილიონი ადამიანით. ანალოგიურად ირანულ მიწებსა და ხალხზე თავდასხმა არ არის საქმე, რომელიც ეხება მხოლოდ ირანის სახელმწიფოს. ჩაგვრის ყოველი აქტით, სისხლის ყოველი დაღვრილი წვეთითა და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი ყოველი დანაშაულით ისრაელი თანდათან საფრთხეს უქმნის საკუთარ არსებობას და ერის მომავალს. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია თურქეთში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. დელეგაციას პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ხელმძღვანელობს. დაგეგმილია შეხვედრები თურქეთის დედაქალაქში. შეხვედრები გაიმართება თურქეთის ეროვნულ მეჯლისში, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარესთან, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესა და მეგობრობის ჯგუფთან. დღეს იწყება საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი ანკარაში, რომელსაც ხელმძღვანელობს პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენ გვექნება შეხვედრები თურქეთის ეროვნულ მეჯლისში, შეხვედრა გვექნება, რა თქმა უნდა, პარლამენტის თავმჯდომარესთან, ასევე საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესთან, მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელთან და წევრებთან და სხვა კოლეგებთან. ეს მნიშვნელოვანი ვიზიტია, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველო და თურქეთი არიან სტრატეგიული პარტნიორები და ჩვენს შორის არსებობს ძალიან ბევრი საპარლამენტო და ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე ფორმატები, როგორც ორმხრივი, ასევე სამხრივი თანამშრომლობის. შესაბამისად, ამ ვიზიტში ჩვენ ვისაუბრებთ იმ მიმართულებებზე, სადაც კიდევ უფრო მეტი თანამშრომლობა და თანამშრომლობის გაღრმავება შეიძლება გვქონდეს. საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკას შორის სტრატეგიულ პარტნიორული ურთიერთობები დინამიურად ვითარდება. განსაკუთრებული მნიშვნელობა გააჩნია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ბატონი შალვა პაპუაშვილის ოფიციალურ ვიზიტს ანკარაში, რაც ხელს შეუწყობს არა მარტო საპარლამენტთაშორისო ურთიერთობების გაღრმავებას, არამედ ორმხრივი და მრავალმხრივი ურთიერთობების გააქტიურებას მრავალი მიმართულებით. ორმხრივი ურთიერთობების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რა თქმა უნდა, სავაჭრო-ეკონომიკური კონტაქტები. თურქეთთან სავაჭრო-ეკონომიკური ბრუნვა აღემატება 3 მილიარდ ამერიკულ დოლარს და ჩვენი ერთობლივი ამბიციაა ჩვენ თურქ კოლეგებთან ერთად, რომ ეს მაჩვენებელი გაიზრდება 5 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე. არსებობს მთელი რიგი სექტორები ეკონომიკური კუთხით, სადაც არის დიდი პოტენციალი თანამშრომლობის კიდევ უფრო გააქტიურებისა, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, ენერგეტიკა, საფინანსო კუთხით, ასე რომ ჩვენ ამ მიმართულებით აქტიურად ვმუშაობთ ჩვენ თურქ კოლეგებთან. ჩორჩანას ეპიზოდთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიების ფარგლებში გენერალურ პროკურატურაში გამოკითხვები გრძელდება. საგამოძიებო უწყებაში დღეს დაბარებულები იყვნენ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი მაია ცქიტიშვილი და სოფელ ჩორჩანაში მცხოვრები არჩილ ლომიძე. მანამდე კი სოფელ ჩორჩანაში საგუშაგოს გახსნის საკითხზე პროკურატურაში უკვე გამოკითხეს სუსის ხელმძღვანელის ყოფილი მოადგილე ალექსანდრე ტაბატაძე და მთავრობის ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი კახი კახიშვილი. პარალელურად სოფელ ჩორჩანაში საგუშაგოს გახსნის საკითხთან დაკავშირებით პარლამენტის საგამოძიებო კომისიის სხდომაზე კიდევ ერთხელ დაიბარეს გიორგი გახარია. ჩორჩანას ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს შეფასებები მოჰყვა პოლიტიკურ წრეში. გიორგი გახარიას კომისიაზე მეორე დაიბარებენ, მესამე თუ მეოთხედ, ამით ვერავის ვერ შეაშინებენ, იმიტომ რომ გიორგი გახარიას დასამალი არაფერი არ აქვს. და ამაზე ზეგავლენას ასევე ვერ მოახდენს ვერც ერთი მხარე გვერდიდან. რაც შეეხება ჩორჩანას, ჩორჩანა არის ერთადერთი ეპიზოდი საქართველოს ბოლო 30 წლიან ისტორიაში, როდესაც ჩვენმა სახელმწიფომ შეძლო საქართველოს მიწების შენარჩუნება და ოკუპანტისთვის არ გატანება ისე, რომ ამას არ მოჰყოლია სამხედრო ესკალაცია. ამით თვითონაც ამაყობდნენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ცხადია, ორი აზრი არ არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც წამოყენებული იქნება იმ ეგრეთ წოდებული კომისიიდან და იმ ეგრეთ წოდებული კომისიის მოსმენებიდან, რომლებსაც ჩვენ ვუყურებთ და რომლების პირველივე სხდომებზე გაჟღერდა ის, რომ თურმე გიორგი ანწუხელიძე ვიღაცის პიარს შეეწირა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ცხადია იქნება მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივაციით გამსჭვალული და გიორგი გახარიასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე ცხადია ეს ყველაფერი მივიკვეთებს იმაზე, რომ მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკურ მოტივაციას ატარებს. შედეგები თუ უნდა ვიმსჯეროთ და შედეგი საკმაოდ მძიმეა. ახლა მილიონი კვადრატული მეტრის გადაცემა ოკუპანტის ხელში არის რასაკვირველია ის მძიმე შედეგი, რომელიც საქართველოს გაატყდა თავს მას მერე, რაც გაუფრთხილებლად და ერთპიროვნული გადაწყვეტილების საფუძველზე იქნება გაკეთებული შინაგან საქმეთა პერიოდის მინისტრის მიერ. რასაკვირველია შედეგები მძიმეა და ამ შედეგების სიმძიმეს ჩვენ ყოველდღიურად ვგრძნობთ. ამას პასუხი ჭირდება, ანალიზი ჭირდება, რამ გამოიწვია აი ამ პროცესის განვითარება და რა იყო საწყისი, რამ მისცა ესეთი გადაწყვეტილების მიღების, რატომ შეიქმნა ასეთი გადაწყვეტილების მიღების წინაპირობა, საიდან იყო კარნახი, ან თუ ეს ერთპიროვნული იყო, რატომ იყო ერთპიროვნული? ზაზა შათირიშვილი განცხადებას ავრცელებს, ფილოსოფოსი გლობალური ცვლილებებისა და კორპორატიულ მმართველობაზე წერს. გასულ კვირას გამოვაქვეყნე ვრცელი წერილი, რომელშიც საზოგადოებას არაფორმალური ოლიგარქიული ოჯახების, იგივე გლობალური ომის პარტიის, იგივე deep state-ის სამომავლო გეგმების შესახებ ვუყვებოდი. საუბარი მქონდა მათი მხრიდან სახელმწიფოების პოლიტიკური მმართველობის გაუქმებასა და მათ მიერ კონტროლირებად ქვეყნებში კორპორაციული მმართველობის დაკანონებაზე. ასევე დეტალურად ავხსენი თუ როგორ მივიდნენ ოლიგარქიული ოჯახები ამ მოცემულობამდე. მათ ჯერ საკუთარი აგენტურის ხელით დაანგრიეს ქვეყნების სუვერენიტეტი და ეკონომიკა, უახლოეს პერიოდში კი თავადვე მკაცრად დაგმობენ პოლიტიკოსების, პოლიტიკური პარტიებისა და პოლიტიკური სისტემის ფუნქციონირებას. ყველა პრობლემას მათ გადააბრალებენ და საბოლოო ჯამში მათ მიერ ერთპიროვნულად დანიშნულ ადამიანს მოამართინებენ ქვეყნებს. ჩემი წერილის შემდეგ აღნიშნული საკითხი კიდევ უფრო ღრმად გაანალიზა ბატონმა დავით ქართველიშვილმა და ახსნა თუ რა მიზეზ-შედეგობრივი კავშირი აქვს აგენტურის ხელით ევროპის ქვეყნების სულიერ ეკონომიკურ და ეროვნულ ნგრევას კორპორაციული მმართველობის შემოღებასთან, რაც სწორედ რომ ოლიგარქიული ოჯახების ჰეგემონიის, მათი დიქტატურის ლეგალიზებას ნიშნავს. გასული კვირის განმავლობაში ასევე აქტუალურად ვადევნებდი თვალს ქართულ მედიას, სადაც ჩვენ მიერ გამოქვეყნებული წერილები და ზოგადად ოლიგარქიული ოჯახების იგივე deep state-ის გეგმა კორპორაციული მმართველობის შემოღების თაობაზე ვრცლად და ინტენსიურად გაშუქდა. რადგან მიმაჩნია, რომ ქართული საზოგადოება უკვე სწორად და საკმარისად არის ინფორმირებული ოლიგარქიული ოჯახების გეგმების შესახებ, გადავწყვიტე შემდგომი ანალიზი შემოგთავაზოთ კორპორაციულ მმართველობაზე და ზოგადად სახელმწიფოების გაუქმებისა და ერთპიროვნული მმართველობის კონკრეტულად ამ ფორმის მიზნებსა და ამოცანებზე. თავისთავად ცხადია, ზოგადად სწორ და კარგად გამართულ კორპორაციულ მმართველობაში ცუდი და დასაძრახი არაფერია. უფრო მეტიც, ამა თუ იმ კორპორაციის სწორად შერჩეული ერთპიროვნული ლიდერი წარმატების უპირველესი ფორმულაა. Deep state-ის მზაკვრული გეგმაც სწორედ ესაა: გაღარიბებული პრობლემებისგან დაღლილი, მიგრაციისგან და ეკონომიკური პრობლემებისგან გაღიზიანებული, კრიმინალისგან შეწუხებული ხალხი მარტივად დაარწმუნონ, რომ პოლიტიკურმა სისტემამ ჩაიდინა ყველა ეს მანკიერება და გამოსავალი სწორედ კორპორაციულ მმართველობაშია. კიდევ ერთხელ მარტივად რომ ავხსნათ, deep state-ი მისი აგენტურით ხელოვნურად გამოწვეულ ყველა პრობლემას პოლიტიკოსებს გადააბრალებს და თავიანთი მმართველობის ლეგალიზებას მარტივად გაყიდიან სხვადასხვა ქვეყნებში. ზემოთ ჩამოთვლილი აურაცხელი პრობლემებით გაღიზიანებული საზოგადოება კი ცვლილებებს მარტივად მიიღებს. სწორედ აქ დაიწყება ოლიგარქიული ოჯახების დიდი გეგმის ახალი ეტაპი, სრული კონტროლი ხალხზე და მოქალაქეობრივი ეროვნული ფასეულობებისგან შემდგარი საზოგადოებისგან მართული, უსამშობლო, უსქესო, უუფლებო მასის მიღება, რომელიც ბრძანებების შესაბამისად მხოლოდ ოლიგარქიული ოჯახების სურვილებს მოემსახურება. დიახ, კორპორაციული მმართველობა, რომელიც მალე დაკანონდება, დაიწყება სავარაუდოდ ევროპის რომელიმე ქვეყნიდან და შემდეგ deep state-ის მიერ გაკონტროლებულ ყველა ქვეყანას მოედება. აბსოლუტური შირმა და სატყუ არაა. რეალურად ამ ფორმით ოლიგარქიული ოჯახები დაიკანონებენ დიქტატურას, რათა შემდგომ უფლებააყრილი ღირსებადაკარგული ხალხის მასა საკუთარი ინტერესების და მოთხოვნილებების მოსამსახურეებად აქციონ. აუცილებლად გაგრძელდება LGBT პროპაგანდა და უკვე ყველა ვხვდებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის საუბრები. აქტივისტები იმის თაობაზე, რომ ისინი აუცილებლად დაამარცხებენ დიფ სტეიტს, შეეწინააღმდეგებიან LGBT პროპაგანდას და დაასრულებენ ხელოვნურ მიგრაციას, ისეთივე შირმა და ფარსია, როგორც დიფ სტეიტის მიერ ხალხისთვის დაჯერება კორპორაციული მმართველობის უალტერნატივობის. სინამდვილეში სწორედ ხალხების კულტურათა აღრევით, LGBT პროპაგანდითა და ეროვნული ფასეულობების წაშლით ცდილობენ ოლიგარქიული ოჯახები ისეთი ხალხის მასის მიღებას, რომელიც ცხოველის დონეზე იქნება დაყვანილი. სწორედ ასეთი ადამიანები სჭირდებათ მათ მოსამსახურეებად, რამე თუ თავს ისინი ღმერთკაცებად, სამყაროს მმართველებად მიიჩნევენ, ყველა სხვა კი მათთვის უნდა იყოს მოსამსახურე პერსონალი, რომელსაც არ ექნება არანაირი ამბიცია, დაკმაყოფილდება ელემენტარული პირობებით და კმაყოფილი იქნება მონობით. ამ ანალიზის დროს აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ჯერ კიდევ 1932 წელს ოლდოს ჰაქსლის მიერ გამოცემული წიგნი საოცარი ახალი სამყარო, რომელიც პირდაპირ ოლიგარქიული ოჯახების შეკვეთით არის დაწერილი და სადაც ჰაქსლი დეტალურად აღწერს თუ როგორი უნდა იყოს ახალი ადამიანი. კოლბაში გამოყვანილი უსქესო არსება, რომელსაც არ შეუძლია გამრავლება, არ აქვს ეროვნება და იდენტობა, არ აქვს ფასეულობები და ღირებულებები და არ გააჩნია საჭიროებები, გარდა ცხოველური მოთხოვნილებებისა. დღეს ჩვენ ყველანი ერთად ამ წიგნის მატერიალიზაციას ვადევნებთ თვალს. 1932 წლის შემდეგ ოლიგარქიული ოჯახების რამდენიმე თაობამ მათი გეგმის დიდი ნაწილი სისრულეში მოიყვანა, ხოლო დარჩენილი ამოცანების გადაჭრას სწორედ ახლა ცდილობენ. კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ სხვადასხვა ქვეყნისთვის სახელმწიფოებრიობის გაუქმება და კორპორაციული მმართველობის შემოღება არის ამ ქვეყნებისათვის და ხალხისთვის კატასტროფისაკენ გადადგმული მორიგი ნაბიჯი. მართალია ამ ყველაფერს ოლიგარქიული ოჯახები ნაცადი პროპაგანდით ლამაზად შეფუთავენ, მაგრამ კორპორაციული მმართველობა არის მხოლოდ და მხოლოდ შირმა და ფარსი. ამ გადაწყვეტილებით ოლიგარქები მათი ერთპიროვნული მმართველობის დაკანონებას მოახდენენ და კიდევ უფრო გაიმარტივებენ ხალხის მათ მსახურებაში ჩაყენებას. ზემოთ აღვნიშნე, რომ დიფ სტეითი იგივე არაფორმალური ოლიგარქები არიან, კონკრეტული სახელები და გვარები, კონკრეტული ოჯახები და დინასტიები, რომლებსაც თავი ნახევრად ღმერთებად მიაჩნიათ, ხოლო ჩვენ დანარჩენი ადამიანები მათთვის ეგრეთ წოდებული გოები, ცხოველის დონემდე დასული არსებები ვართ. მოვა დრო და მათ შესახებ დეტალურ ინფორმაციას გამოვაქვეყნებ, დეტალურად აღვწერ საზოგადოებისთვის, რა ძალასთან გვაქვს საქმე, რა არის მათი საბოლოო მიზანი და როგორი ფანატიზმით არის გამსჭვალული მათი გეგმები. თუმცა იქამდე საზოგადოებას ვეტყვი, რომ სანამ ჩვენ ვინარჩუნებთ ეროვნულ იდენტობას, სანამ ჯერ კიდევ ქალი ქალია, ხოლო კაცი კაცი, სანამ გვაქვს რწმენა და მაღალი მატერიალური მიზნები, იქამდე ჩვენი დამარცხება და მათ სამსახურში მონებად ჩაყენება ძალიან რთული იქნება ისეთი ძლევამოსილი ოჯახებისთვისაც კი, როგორიც ოლიგარქიული დიქტატორები არიან. სენატორი ჯინ შაჰინი გიორგი ბაჩიაშვილთან დაკავშირებით სოციალურ პლატფორმაზე განცხადებას ავრცელებს. შაჰინი წერს, რომ ბაჩიაშვილის გატაცების შესახებ ცნობები დემოკრატიაზე დარტყმას წარმოადგენს. გიორგი ბაჩიაშვილის გატაცების შესახებ ცნობები ქართულ დემოკრატიაზე დარტყმა. იმედი მაქვს, რომ არასაშუალოებით ჩვენ გავიგებთ, რამდენი გადაიხადა ბაჩიაშვილმა ამის და ლობისტებმა იმისათვის, რომ ის ახლა უკვე ამერიკის დღის წესრიგში დამდგარიყო, თუმცა ის ადამიანები, ვინც მას ლობირებენ, ჰელსინკის კომისია და ის კონგრესმენები, რომლებიც დიდი ხანია ცნობილები არიან ჩვენი ქვეყნის მიმართ უსამართლო დამოკიდებულებით, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ის დამოკიდებულება, რომელიც არის ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში და ბრძოლა დიფ სტეითში ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის მიმართ სამწუხაროდ კიდევ გრძელდება. ბაჩიაშვილი, რომელსაც იცით თქვენ, რომ მილიარდობით ზარალი მიაყენა ბიძინა ივანიშვილს და ის სრულიად სამართლიანად, სამართლებრივად იქნა პასუხისგებაში მიცემული ადამიანი, რომელიც გაიპარა საკუთარი ქვეყნიდან და მერე მადლობა შესაბამის უწყებებს, რომ ის დაპატიმრებული იქნა და წარდგა მართლმსაჯულების წინაშე, ახლა უკვე გარედან ცდილობს საკუთარი პერსონის ლობირებას. თქვენ იცით, რომ ის ღიად აფინანსებდა რადიკალურ ოპოზიციას, მათ მიერ ნართვად აქციებს და სამწუხაროდ ბაჩიაშვილისნაირი პიროვნებებს, როგორც ჩანს, არაერთხელ კიდევ შეეცდებიან გამოიყენონ ჩვენი ქვეყნის და ხალხის წინააღმდეგ. რომელიმე ბაირახტრე ბაჩიაშვილი არის ქართული დემოკრატიის, რომ ასე გამოემთნენდა მეგობარი აქტის მიღებას და რაღაცებს უკავშირებდა. ერთი ჩვეულებრივი აგენტია მათი, რომელსაც აკეთებინებდნენ თავის საქმეს და ახლა იცავენ. მაგრამ ეს შენიღბულად მაინც გააკეთენ. ბაჩიაშვილის დონეზე რო დაეშვება ადამიანი და დემოკრატიის შუხურად წარმოაჩენს და იმის დაცვას დაიწყებს, ადამიანი, რომელმაც ითვისებდა სხვის მატერიალურ ქონებას და ფინანსებს და ასევე ახდენდა ფულის გათეთრებას, რომელზედაც ქართულმა მართლმსაჯულებამ განაჩენი უკვე დააყენა, ეს უკვე ყველაფრის მანიშნებელია. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, რომ ჰელსინკის კომისია გადაიქცა რადიკალების ერთგვარ მხარდამჭერ რუპორად, რომლებიც აბსოლუტურად არ ინტერესდებიან რეალური ინფორმაციით და მხოლოდ და მხოლოდ ახალისებენ და ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, დაასხან წყალი იმ წისქვილზე, რომელიც რადიკალების, ასე ვთქვათ, დღის წესრიგს ემსახურება. ნულია ფასი იმ განცხადებების, რომელშიც სიმართლეზე არ არის ორიენტირი, რომელშიც არ ხდება იმ სამართლიანობის და იმ რეალობის აღქმა, რომელიც ქვეყანაში არის შექმნილი. საელჩოების იმდროინდელი განცხადებები მწვანე შუქი იყო სააკაშვილის და მისი ხელისუფლებისთვის, რომ მათ ძალადობრივად ემოქმედათ. ამის შესახებ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ ზურა აბაშიძემ პარლამენტის საგამოძიებო კომისიის სხდომაზე 2009 წლის 15 ივნისის აქციის დარბევის შესახებ საუბრისას განაცხადა. მან კომისიის წევრებს ამერიკის შეერთებული შტატებისა და საფრანგეთის საელჩოების იმდროინდელი განცხადებები გააცნო. გარდა ამისა, აბაშიძემ განაცხადა, რომ სააკაშვილის დროს ოპოზიციაში მყოფ რადიკალურად განწყობილ პირებსაც კი არ მოსuliათ თავში აზრად, სადმე შევარდნა და სახელმწიფო შენობების გადაწვა. და არის დაგვეჭირა ახალგაზრდები მარტო არ ყოფილიყვნენ და გამოვარდნენ ეს ხელკეტებით და თავს საიდან გამოვარდნენ? უკანა მხრიდან, პოლიციის უკანა მხრიდან გამოვიდნენ და თავს დაგვესვა და უმოწყალოდ დაგვიწყეს ცემა რა ახალგაზრდების და ჩვენი პოლიტიკური ლიდერების. ტვინის მხრივ ისეთი სერიოზული დაზიანების ნიშნები ვერ აღმოუჩინეთ. ცხვირის ძვრები აქვს დამტვრეული და კამქეშა ჰემატომები და ჰემოსინუსიტი აქვს. ეს არის ის მძიმე დღე, როდესაც ჩვენ ყველამ ტელევიზიით, ვინც იქ არ ვიყავით, ვიხილეთ თუ როგორ დაგესხათ თავს ხელკეტით შეიარაღებული პოლიციელების ჯგუფი. ნებისმიერი აქცია, რომელსაც ატარებდა იმ პერიოდში ოპოზიცია, ეს იყო დაწყებული ნოემბრამდე, მერეც იგივე ეს აპრილის ეგრეთ წოდებული საკნების ქალაქი გეხსოვნებათ, არც ერთი სამართალდარღვევა არ განხორციელებულიყო. მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, რომ ვინმეს კანონი დაერღვია. ეს იყო სრულიად მშვიდობიანი, იყო აბსოლუტურად თავისუფალი და იყო ორიენტირებული იმაზე, რომ მაქსიმალურად გვემხილებინა როგორც ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ ეს სისხლიანი რეჟიმი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ერქვა. და ქვია დღესაც. სალომე ზურაბიშვილიც მაგ პერიოდში საკმაოდ აქტიური პოლიტიკური ფიგურა იყო, სააკაშვილის წინააღმდეგ ბრძოლის ავანგარდში იდგა. და რა თქმა უნდა ერთად ვიყავით ყველანი. დაახლოებით ორი თვის მანძილზე, როდესაც უკვე ეს აქციები მიდიოდა, პარლამენტის შენობა პარალიზებული იყო, იმიტომ რომ აქ არანაირი სხდომები არ ტარდებოდა, იმიტომ რომ იყო აქციები. ეწყობოდა ეგრეთ წოდებული სირცხვილის კორდონი. პარლამენტის თავმჯდომარე მაშინ დავით ბაქრაძე იყო და მის მანქანას რაღაც წინაღობა შეუქმნეს ახალგაზრდებმა და ნუ ამას მოყვა ძალიან სერიოზული ეს აღშფოთება, რომ როგორ შეიძლება პარლამენტის თავმჯდომარე პარლამენტის წევრებს არ ატარებენ და ასე შემდეგ. ამერიკის საელჩომ გააკეთა განცხადება და თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები წუხს, რომ საპროტესტო აქციის ზოგიერთი ლიდერმა ადამიანებს და მათ ქონებაზე მიტანილი იერის მხარი დაუჭირა. ხსენებულმა თავდასხმებმა ხელი შეუშალა ოფიციალური პირების საქმიანობას და გადაკვეთა ხაზი, რომელიც აზრის გამოხატვის თავისუფლებას და კრიმინალურ ქმედებებს შორის არის გავლებული. ეს აკეთებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო განცხადებას. ასევე მაქვს ხელთ საქართველოს საფრანგეთის ელჩი, რომელიც გახლავთ ბატონი ერიკ ფურნიემ განაცხადა, რომ ხალხის მიერ არჩეული დეპუტატებს ქვები ესროლეს, დემოკრატიას შეურაცხყოფა მიაყენეს, ასევე შეურაცხყოფა მიაყენეს ჩეხეთის რესპუბლიკის ელჩს, რომელიც საქმის გასარკვევად ადგილზე მივიდა. ჩვენ მოვუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას თავი შეიკავოს ძალადობის პროვოკაციისაგან. პოლიტიკურ პარტიას მოვუწოდებთ. ეხლა. ასევე უნდა ითქვას, რომ აი ესეთი განცხადებები, მე ვფიქრობ, იყო უკვე მწვანე შუქი სააკაშვილის რეჟიმისთვის და მისი ხელისუფლებისთვის. სახეზეც ვიცანი, ერთი იყო ახალაია და მეორე სანაძო, რომელსაც ჰქონდა ტირის თოფი და ესროდნენ პირდაპირ ახალგაზრდებს. ერთობოდნენ თუ ერთობოდნენ, ხო, რაღაცა წყებს ესროდნენ ახალგაზრდებს და ნუ აბსოლუტურად ეხლა ეს იყო ძალიან პროვოცირებული. ვინ იყო ამ დროს დათა ახალაია? ვერ გეტყვით, თანამდებობა ალბათ იყო მაღალჩინოსანი პერიოდში. უშიშროების მაღალჩინოსანი. მაღალჩინოსანი. 2012 წელს რომ გავიმარჯვეთ არჩევნებში, მერე რამდენიმე ჩემი განცხადება, რომელიც ასევე ღია ეთერში განვაცხადე და მათი მამაც მოიხსენეთ, სასამართლოში მიჩივლა მამამისმა რაღაცა ცილის წამებისთვის და სასამართლოშიც ვიყავი დაბარებული ამის გამო. რით დამთავრდა ეს პროცესი? მე მგონი არ ვიცი, მე აღარ მიმიქცევი ყურადღება, მაგრამ ნუ არ დაუძახიათ ჩემთვის სასამართლოში. ხო, ისე საერთოდ ბატონი როლანდი ძალიან გულჩვილი და მოწყობილი. მე ეს უბრალოდ რაც დავინახე იმას ვყვები, დიახ. მე ესეთი ბაქრაძის მიმართ ძალადობა და რაიმე განხორციელება მე არ მახსოვს. ახალგაზრდებმა, რომლებიც ებრძოდნენ სააკაშვილის რეჟიმს. კი ბატონო. ერთადერთი რაც გააკეთეს იყო, რომ პარლამენტის თავმჯდომარე მანქანით გამოდიოდა პარლამენტის შენობიდან და მას გზა გადაუღობეს. დიახ, ჩემი ინფორმაციით, დიახ, ეს იყო. და თქვენ ჩათვალეთ საჭიროდ, რომ სულ იყავით ცოტა უფრო მაღლა რუსთაველიდან ზევით და მიიღეთ განმუხტვაში მონაწილეობა როგორც პოლიტიკოსმა. ამის მერე რა ხდება? ვიგებთ, რომ ხდება ამ მივარდნები სახლებში ამ ახალგაზრდებთან და მათი დაკავების მცდელობები. მე მიკავშირდება, როგორც მახსოვს, დავით გამყრელიძე, მაშინ ახალი მემარჯვენეების პოლიტიკური ლიდერი იყო, თავმჯდომარე ამ პარტიის და მეუბნება, რომ აი ჩვენმა ახალგაზრდებმა, რომელსაც ესე დასდევენ და უნდა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მივიდეს ქალაქ თბილისის სამმართველოს დიღომში და აბსოლუტურად მშვიდობიანი აქცია გამართონ და თქვან, რომ აი ჩვენ აქა ვართ და არსად არ ვიმალებით და თუ რამე კანონი გვაქვს დარღვეული, აგერ კი ბატონო, მზადთა ვართ დაგვკითხეთ. მეც მივედი იქ დამხვდნენ სწორედ მახსოვს და დავით გამყრელიძე და ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. დარბევა უნდა დაიწყოს, მე შევშფოთდი და რამდენიმე მეთქი რას აკეთებთ ეს რა ხდება, რას ვაშავებთ და ნუ ამოვიდა უბრალოდ ერთი ხმა მომესმა, რომ აი აბაშიძეა და ეს აუცილებლად უნდა გაუსწორდეთ ეს და მერე უკვე მე გონებას ვკარგავ, იმიტომ რომ არა მარტო სახეში არეში ვიღებ ამ მძიმე დაზიანებებს ხელკეტით, არამედ ნუ სხვა სხეულის სხვა მიდამოებში. რა ტიპის დაზიანებები მიიღეთ? ცხვირის ძვლების მოტეხილობა, კიდევ? კბილების. კბილები, რომელიც ჩაგიმტვრიეს რეალურად, ასე უნდა ითქვას. დაბეჟილობები მრავლობითი. კი, მრავლობითი. თავში გირტყეს, ხო? ტვინის შერყევა გქონდათ, იმიტომ რომ მე თვეზე მეტი ვიყავი საავადმყოფოში რამდენიმე დღე დამტოვეს და მერე ვიყავი უკვე სახლის რეჟიმში, ვერ ვდგებოდი პრაქტიკულად. დღეს როგორია თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა? იცით რა, მას მერე მე მომიწია კიდევ რამდენ ერთი ოპერაციის გადატანა, იმიტომ რომ მერე ძალიან სახეზე. სახეზე, ცხვირის ბუნებრივ, იმიტომ რომ ძალიან გამიჭირდა მე რაღაცა სულ თქვა და ასე. სულ თქვა და ასე შემდეგ.